ერთი ვიდეო უნდა გაჩვიდოთ, ფრიად საინტერესო ვიდეო ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში და მე ამ თემაზე უნდა ვილაპარაკოთ. ამ ვიდეოში რომელიღაც ეტაპზე 2 წუთი და 2 წამი გრძელდება ეს ვიდეო, მაგრამ აი რაღაც 30-35 წამიდან თუ არ ვწდები, შესაძლოა უფრო მანამდეც კი ისმის პრემიერ-მინისტრად წოდებული ირაკლი კობახიძის ხმა და მასაც მოусმინოთ, კაცო, ეს კაცი საოცარ რამებს ამბობს ხშირ შემთხვევაში, მაგრამ ამ ვიდეოში, ხო, ამ ტექსტში საოცარი არც არაფერია და ყველაფერი მეტნაკლებად გავაანალიზოთ, ან მოусმინოთ კია, ყოველ შემთხვევაში იქნება და ამ აღმოვუჩინოთ. თუმცა მე მეპარება სიმართლე გითხრათ, საინტერესო ტექსტია. რას ხედავთ? თოვლიანი გზები. დასრულდა საუკუნის პროექტი, რომელსაც აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა განხორციელებია ჩვენი ქვეყნისთვის. უკვე ხალხსაღამოდან ამოქმედება ახალი ჩქაროსნული გზის მონაკვეთი, რიგეთის მონაკვეთი, რომელიც ერთმანეთთან გაცილებით მოკლე დროში აკავშირებს რეგიონებს, ადამიანებს, ეკონომიკურ ცენტრებს და ბუნებრივი ეს ყველაფერი ახალ იმპულსს შეძლებს ჩვენი ქვეყნის განვითარებას. აშენდა 52 კილომეტრი სიგრძის 4-ზოლიანი ჩქაროსნული გზა, აშენდა 51 გვირაბი და 97 ხიდი. ეს მასშტაბები თავისთავად ყველაფერზე მეტყველებს. ეს არის ამ ჩქაროსნული გზის ყველაზე რთული მონაკვეთი, ყველა თვალსაზრისით. მოკლედ, მარტივად რო ვილაპარაკოთ ბატონ ჩიქოვანს და ბატონ ბოჭორიშვილს, კი რა ქალბატონ ბოჭორიშვილს, რომ მივაქციოთ ყურადღება აგრეთვე ისინი სხედან და უსმენენ, ისეთი რაღაც შთამბეჭდავი სახეები აქვს თითქოს მიღებული, ისინი რასაკვირველია, ბედნიერები არიან. ხალხასმით ვამბობ, რომ ბედნიერები არიან, იმით რომ რიკოთის უღელტეხილის ეს ურთულესი მონაკვეთი ამდენი გვირაბით, ამდენი კილომეტრი ასე კარგად გაიმართა, როგორც იქნა თუ გნებავთ ასე ვიტყვი აშენდა. მადლობა უნდა გადაუხადოთ მეთქი ამას ვიტყოდი სიმართლე გითხრათ, მაგრამ ცოტა მიჭირს წარმოთქვა ამ სიტყვებისა მიუხედავად იმისა, რომ რასაკვირველია, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქე, ამ ქვეყნის პატრიოტი, თავისუფლებას მივცემ საკუთარ თავს ასე ვუწოდო, რასაკვირველია კმაყოფილი ვარ, რასაკვირველია მადლობელი ვარ არა ხელისუფლების, არამედ ღვთისამეთქი ასე ვიტყვი, რომ ეს გაკეთდა ყველაფერი და მისასალმებელი ამბავია, მადლობას მაინც არ მოხდი. ერთი კითხვა მაქვს. 1898 ასე აწერია თბილისის ოპერისა და ბალეტის არაჩვეულებრივ შენობას რუსთაველის გამზირზე 1898 წელს მორიგი ეტაპი დასრულდა, საბოლოოდ დასრულდა ამ არაჩვეულებრივი შენობის მშენებლობა, რა არ იდგმებოდა თბილისის ოპერისა და ბალეტის უკვე შემდგომ ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ოპერისა და ბალეტის თეატრში, რა მუსიკალური ნაწარმოები არ სრულდებოდა, ვისი ნაწარმოები არ სრულდებოდა, მათ შორის პირველ ყოვლისა მე-19 საუკუნეში და მე-20 საუკუნეშიც უკვე კომუნისტების დროს. გავანებოთ ერთუცთავი თბილისის ცენტრში მდებარე ამ შენობას და ვილაპარაკოთ თბილისის ცენტრში მეტროს სადგურებზე, 1-ზე, 2-ზე კი არა, რამდენია სიმართლე გითხრათ არ ვიცი, მაგრამ ორი ძირითადი ხაზია, ორი ხაზია, ხო? და ორივე ხაზია, საბურთალოს ხაზი რო ქვია, ერთს თუ არ ვწდები და მეორე ცენტრალური ხაზი როა იქნა, რომ რაღაც ვაგზლის მოედანზე უნდა ვაგზლის მოედანი არის კვანძი ერთგვარი და შეგიძლია მეორე ხაზზე გადახვიდე. არაჩვეულებრივია, რა რაოდენობის არის სიმართლე გითხრათ არ ვიცი რომ ზოგიერთ ოღონდ სახელები დამავიწყდა, ზოგიერთ მეტროს სადგურს აქვს გარკვეული პრობლემები, მაგრამ კომუნისტებმა ააშენეს ეს ძირითადი ხაზი, კომუნისტებმა ააშენეს სპორტის სასახლე, ქონდა რაღაც თუ აქვს ეხლაც გარკვეული პრობლემები, რამდენადაც ვიცი გასამაგრებელია, სახურავი იყო ყოველ შემთხვევაში, სახურავი ტრიბუნები. კომუნისტებმა ააშენეს ბორის ბაიჭაძის სახელობის თბილისის დინამოს სტადიონი, რომელიც შეიძლება დაანგრიონ კიდეც ამათმა, მაგრამ კარგი იქნება თუ არ დაანგრევენ, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში კომუნისტებმა რო ააშენეს იმ ხანად, როცა ეს აშენდა, ეს ძალიან მაგარი ამბავი იყო. ტელევიზიის ცენტრალური შენობას გავიხსენოთ, მაშინ პირველი არხი ერქვა, არა საზოგადოებრივი მაუწყებელი, სახელმწიფო არხი ერქვა კოსტავას მაშინ ლენინის გამზირზე, ლენინის ქუჩაზე, უფრო ზუსტი რომ იყო, ასევე შეგვიძლია გავიხსენოთ უკვე თბილის გავცდეთ თქვენის ნებართვით და ენგურხესიც რასაკვირველია კარგი ამბავია და არა მარტო ენგურხესი, არამედ სხვა შედარებით დიდი ან შედარებით პატარა ესები, მიუხედავად იმისა, რომ მაგალითად ენგურზეც ხოთა შორის და ჟინვალზეც, ხო, ჟინვალიც ჩვენი მასშტაბებით არ არის ჩვენი მასშტაბებით, ხალხს უსვავ თლად პატარა
ჰიდროელექტროსადგური, იქ იყო რაღაცა პრობლემები, ენგურზე სკლობი მეურნეობა და ჟინვალზე იქ სოფლები ჩაიზირა, ადამიანები გაუბედურდნენ და ასე შემდეგ, მაგრამ მიესალმება პრინციპში ადამიანი, იმიტომ რომ ამდენ და ამდენ მეგავატ ელექტროენერგიას გამოიმუშავებს, ეს ვარდნილი ამდენი და ამდენი სიგრძის არის, ხო, ამ ხელა და ამდენად მასშტაბურია ჩვენი ელექტრომომარაგებისათვის უმნიშვნელოვანესია, იქ რასაკვირველია პრობლემებია, რომ რაღაც მართვის პულტი აქეთ არის, მართვის პულტი იქით არის, გავიგე ეს ყველაფერი, ვარდნილი სხვაგან არის, მართვის ყველაფერი გავიგე, მაგრამ კარგია და კომუნისტებს მადლობას ვეუბნებით თუ არა, ისევე როგორც ვეუბნებით თუ არა ამ ხელისუფლებას წოდებულ ბანდას მადლობას იმისთვის, რაც მისი გასაკეთებელი იყო. მოდი ასე გეტყვით, ცოტა უცნაურად გეტყვით, თქვენის ნებართვით არც მეფის რუსეთის 19 საუკუნეში, არც უკვე ბოლშევიკებ კომუნისტების, მათ შორის 60-იან წლებში იყო ეს რაღაც ბუმი მშენებლობისა, მეორე მსოფლიო ომის ნაწილის დიდი სამამულო ომის შემდგომ პერიოდში, უფრო სტალინის 53-ში მოკვდა ეს კაცი, იცით თქვენ, ეს ბანდიტი კაცი, ხო, ბანდიტი კაცი, გრიშაურიანმა არ მიწყინოს, საიწყო დიდი ბუმი მშენებლობებისა და კომუნიზმისაკენ მივდიოდით და 80 წელს უნდა შევსულიყავით კომუნიზმში, მაგრამ მადლობისას ვიტყვით თუ არ ვიტყვით, უნდა დავსვათ მთავარი კითხვა კომუნისტების მისამართით, რატომ დაანგრიეთ თქვენ ჩემი ქვეყანა. მე რომ ჩემი ქვეყანა მქონოდა, მე 20 საუკუნის 20-იანი წლების ქართველს 1921 წელს თქვენ რომ არ მოგესწროთ ჩემი დამოუკიდებლობა, გაცილებით უკეთეს ხესსაც ავაშენებდი და თუ ვერ შევაშენებდი, ესეც არ იქნებოდა პრობლემა, რომ ვერ ამეშენებინა. ესეც არ იქნებოდა პრობლემა, იმიტომ რომ მე ვიქნებოდი თვითმყოფადი ქვეყანა, მე ვიქნებოდი დამოუკიდებელი ქვეყანა, მე შესაძლოა ყოფილიყავი ამ მიმართულებით ნაკლებად განვითარებული ქვეყანა, მაგრამ სხვა მიმართულებით უთუოდ მეტად განვითარებული ქვეყანა ვიქნებოდი და მე ჩავეწერებოდი მსოფლიო ქვეყანათა თანავარ სკლავეთში და რომ არა თქვენ 21 წლის თებერვლის ოკუპაციის და უკვე შემდგომ ანექსიის რომ არა ოკუპაცია და ანექსია, ჩემი ქვეყანა იქნებოდა ბევრად ბედნიერი და ჩემი ქვეყნის მოსახლეობა იქნებოდა ბევრად ბედნიერი ამ დიდ ტკივილებს, რომლებიც თქვენთან ერთად გავიარეთ და თქვენს გამო გავიარეთ, მათ შორის მეორე მსოფლიო ომში 300,000 ქართველის დაღუპვა რუსეთისათვის. ამ ყველაფერს ავწდებოდით და ახლა ვიქნებოდით მეტნი და ახლა ვიქნებოდით უფრო უკეთეს მდგომარეობაში. იგივე შეიძლება ითქვას და ვუთხრათ ჩვენ მეფის რუსეთსაც, რომ არა 1801 წლის ოკუპაცია 1793 წელზე დამყნობილი, მეთქი ასე ვიტყვი, მაგრამ თლად ასე არც არის, მეორე მხრივ თლად ასე არ არის და 1918 წლამდე თქვენი ბატონობა შესაძლოა მე ამ მასშტაბის ან ამ გვარი ოპერისა და ბალეტის თეატრი არ მქონოდა, ესა და ეს ამ კომპოზიტორის ნაწარმოები არ შესრულებულიყო თბილისში, ესა და ეს სტუმარი არ მყოლოდა წლების და ათწლეულების განმავლობაში 19 საუკუნეში, მაგრამ ამასაც რა მნიშვნელობა აქვს, რამდენი ქვეყანა ამგვარი ოპერის შენობა რო არა აქვს, ან ამგვარად რომ არა აქვს განვითარებული ხელოვნება, მაგრამ მე ვიქნებოდი თვითმყოფადი, მე ავტოკეფალი არ გამიუქმდებოდა 1811 წელს. ამდენი ჯანყი საქართველოში 1865-67 წლამდე არ იქნებოდა, ამდენი ადამიანი არ შეეწირებოდა ამ ყველაფერს და სხვა თუ არაფერი ილია ჭავჭავაძის კონკრეტულად არ დასჭირდებოდა წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების შექმნა იმისთვის, რომ ქართველებისთვის, იმჟამინდელი ქართველებისთვის ესწავლებინა არა მხოლოდ ქართული, არამედ ესწავლებინა ქვეყნის სიყვარული და მსახურება ქვეყნისათვის. ხო და მე მადლობას ვერ ვეუბნები, სიმართლე გითხრათ, ვერც მეფის რუსეთის წარმომადგენლებს, მათ შორის საეკლესიო წარმომადგენლებს, ეგზარხოსებს, ეხლა გავახსენეთ თუ გავიხსნებთ თუ გდებავთ დიმიტრი ყიფიანის ამბავს და ვერც საერო ხელისუფლების წარმომადგენლებს. ვერ ვეუბნები ვერც კომუნისტებს, თუნდაც უკეთეს კომუნისტებს, ასე გეტყვით, იმიტომ რომ შეიძლება იქ ილაპარაკო იმაზე, რომ მაგალითად პირობითად ლაპარაკობ კანდით ჩარკვიანი უკეთესი ხელისუფალი იყო, ვიდრე რომელიმე მისი მანამდელი თუ უკვე შემდგომი პერიოდის კოლეგა. შეიძლება ილაპარაკო იმაზე, რომ აი პატიაშვილი იყო ცუდი და გუმბარიძე იყო კარგი, თუმცა არც ერთი ვარ გოდა და არც მეორე ორივე ცოცხალია სხვათა შორის. შეიძლება ილაპარაკო აი შევარდაძე პირველ წლებში იყო
რაღაც 70-იან წლებში ეფექტური, აი შემდგომ პერიოდში კი არაეფექტური და რომ არ გადასულიყო 85 წელს საგარეო საქმეთა სამინისტროში რუსეთისა, საბჭოთა კავშირისა, ხო, იქნებოდა უკეთესი ყოფილიყო, ან უარესი ყოფილიყო და ასე შემდეგ, მაგრამ ვერც ერთ შემთხვევაში ვერც შევარდნაძის კარგს თუ წუწს, მოსაწონს თუ არა მოსაწონს, ვერ ვეუბნებით მადლობას. მე ისევ უბრუნდები საქართველოს დე-ფაქტო ხელისუფლებას დღევანდელს, კარგ საქმეებსაც ესენი სჩადიან, კარგი ბე, თუ გნებავთ ამ სიტყვას არ ჩავსვავ ბრჭყალებში, კარგ საქმეებსაც ესენი სჩადიან, არა მარტო მიკროსკვერებს გულისხმობ, ჩემი სახლის გარშემო 1, 2, 17, 18, 25 შესაძლოა არ მომითვლია ცხადია, მაგრამ მაინც მართლაც კარგად არის გამწვანებული, არა მხოლოდ რაღაც გარკვეულ იმ მიღწევებს გულისხმობ, რომლებსაც ეს ქვეყანა აღწევს საერთაშორისო ასპარეზის სხვა შორის ნაკლებად, მაგრამ აი შიდა ბაზარზე და ასე შემდეგ, ხო, გარკვეულ საკითხებში მიესალმე ფარცხალაძეს თუ იჭერს ეს ხელისუფლება ბანდა, მე ამის გამო ტაშს ვერ დაუკრავ, მაგრამ ვიტყვი რომ კარგი ამბავია მეთქი, მაგრამ არ ამასობაში არ უნდა გამომრჩეს მთავარი კითხვები და ეხლა თქვენის ნებართვით ერთად დავწეროთ ეს მთავარი კითხვები. პირველი და მთავარი კითხვა. გასული წლის 28 ნოემბერს რა გააკეთეთ? რატომ უღალატეთ საქართველოს პირდაპირ მნიშვნელობით და რატომ დახიეთ პირდაპირ მნიშვნელობით საქართველოს კონსტიტუცია, დაარღვიეთ საქართველოს კონსტიტუციის ესა და ეს მუხლი, კონკრეტულად 60 შემოგერღვათ ეს მუხლი და რატომ თქვით უარი საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებაზე. ეს არის სამშობლოს ღალატი და რაც არ უნდა კარგი რამ გააკეთოთ უკვე შემდგომ, ვერ გადაიფარება ვერაფრით ვერ გადაიფარება 28 ნოემბერს ჩადენილი ღალატი. მეორე ამბავი, გასული წლის 28, 29, 30 და ნოემბერს და 1 დეკემბერს რა იარაღი გამოიყენეთ ქართველი ხალხის წინააღმდეგ, რა ქიმიური იარაღი გამოიყენეთ, რაც არ უნდა კარგი გზა გააკეთოთ რიკოთამდე, რიკოთზე თუ რიკოც იქით, რაც არ უნდა კარგი მიღწევები გქონდეთ რომელიმე საერთაშორისო ინდექსის თანახმად, რაც არ უნდა შეამციროთ ინფლაცია ან საუკეთესოდ ებრძოლოთ კორუფციას, როგორც ასეც, რომელიც სხვათა შორის თქვენივე წიაღშია პირველ ყოვლისა, თქვენივე წიაღშია, თქვენი პრემიერ-მინისტრები, თქვენი თავდაცვის მინისტრები, თქვენი უსაფრთხოების თუ უშიშროების სამსახურის უფროსები, თქვენი მთავრობის და აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წევრები არიან და აღმოჩნდნენ კორუმპირებულები, ვერ გადაიფარება ის, რაც თქვენ გააკეთეთ კონკრეტულად იმ ადამიანების წინააღმდეგ, რომლებიც გამომწყდეული გყავთ საპატიმროებში სრულიად უსაფუძვლოდ ყოველგვარი დადასტურებული ფაქტის და ობიექტური ძიება კვლევის და დასკვნის საფუძვლის გარეშე, ასე გეტყვით. აქედან გამომდინარე, კარგია გზა, კარგია სკვერი, კარგია ესა თუ ის გადაწყვეტილება თუ ამბავი, რომელსაც ეს ხელისუფლებაც მსგავსად მეფის რუსეთის ხელისუფლებისას ჩადის, მაგრამ წუხვარ, რომ მე ამის გამო მათ ამ კეთილი ბრჭყალებში თუ ბრჭყალებო საქმეების გამო მე მათ ვერ ვურიგდები პირველ ყოვლისა. გააუქმეთ ყველა კანონი, რომელიც მიიღეთ ამ 2 წლის, ბოლო 2.5 წლის განმავლობაში. დაუბრუნდით ევროკავშირთან ინტეგრაციის გზას, დაალაგეთ როგორღაც დასავლეთთან ურთიერთობები, გამოვაცხადეთ არჩევნები ხელახალი თურით გარეშე, გაანთავისუფლეთ ყველა პოლიტპატიმარი, აღიარეთ, რაც მთავარია, რომ 1, 2 და 3 დეკემბერს 24 წელს და აგრეთვე 28, 29 და 30 ნოემბერს თქვენ გამოიყენეთ ქიმიური იარაღი საქართველოს მოქალაქეების წინააღმდეგ, ან თუ არ აღიარებთ, მიეცით შესაძლებლობა დამოუკიდებელ მკვლევარებს, საერთაშორისო ორგანიზაციებს, რომ მათ ჩაატარონ ობიექტური გამოძიება და თუ გადამალული გაქვთ ან მოსპობილი გაქვთ ესა თუ ის ფაქტი, რომელიც დაადასტურებდა თქვენს მიერ ამ ქიმიური იარაღის გამოყენებას და თუ გადამალული გაქვთ, აგეთ კიდევ დამატებით ამ მუხლითაც აგეთ პასუხი სისხლის სამართლებრივი, ეს დანაშაული არ არის მხოლოდ საქართველოს მასშტაბით ჩადენილი დანაშაული, საქართველოსთვის საინტერესო სისხლის სამართლის დანაშაული, ეს არის დანაშაული კაცობრიობის წინააღმდეგ თუ წინაშე და თქვენ შესაბამისად ხელისუფლებაში დარჩენის უფლება, როგორც ასეთი არ გაქვს, აღარ ლაპარაკობ ეხლა გაქვთ აღარ ლაპარაკობ კორუფციაზე, რომელიც თურმე ესოდენ გამჯდარია ხელისუფლება წოდებულ ბანდაში, თურმე მილიარდებზეა საუბარი, ან ასეულ მილიონებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ კარგია რიკოთი, ეს რიკოთი
არის რაღაც საერთაშორისო ორგანიზაციების, აზიის განვითარების ბანკის, EBRD-ის და სხვათა მიერ დაფინანსებული ღმერთმა უწყის რამდენი ფული დატეხა როგორც ინფრასტრუქტურის სამინისტრომ ისე კონკრეტულმა სხვა უწყებებმა, რომლებიც გარკვეულწილად შემხებლობაში იყვნენ ამ პროექტთან, კარგია ეს. კარგია სხვა ნებისმიერი რამ, რასაც უარყოფითად ცხადია, ვერ ჩაგითვლით თუ ნეგატიურად ვერ შევაფასებთ, ცხადზე ცხადია, მაგრამ თავარი არის ის, რომ სახელმწიფოს მოღალატეები არიან და თუ სხვა შემთხვევაში იქ ვლაპარაკობდით მე-19 საუკუნეში რუსეთის წარმოგზავნილებზე, თუ მე-20 საუკუნეში ასევე საუბრობდით ერთიან ქვეყანაზე და ერთიანი ქვეყნის დანაყოფზე თუ განაყოფზე საბჭოთა საქართველოზე, აქ ფორმალურად ფორმალისტური თვალსაზრისით დამოუკიდებელი საქართველოს ხელმძღვანელებზე ვსაუბრობთ, რომლებმაც ესოდენ სერიოზული და ანაშაული ჩაიდინეს ჩვენს წინაშე და რაღა ისინი ქართველები არიან, გაცილებით მეტი დამნაშავეები არიან ჩემი მოსაზრებით ქართული სახელმწიფოს წინაშე თუ წინააღმდეგ, ვიდრე მე-20 საუკუნის რომელიმე მეფისნაცვალი ან რომელიმე ეგზარხოსი. ეს არის სიმართლე და ამ სიმართლეს ვერც ვერავინ გაექცევა. ტაშს მაინც ვერ დაგიკრავთ, გიბოდიშებთ და რიკოთის მონაკვეთის ამ გზატკეცილის გახსნისა და გამო, მიუხედავად იმისა, რომ გულახდილად გეტყვით, ჩემთვის ძალიან კარგია, რომ 8 წუთით თუ 14 წუთით ცირდება დრო ერთი წერტილიდან მეორე წერტილამდე. ნახვამდის.